5 ცხოველი, რომელსაც მეგალოდონის დამარცხება შეეძლო. არ გარუგლეს მეგალოდონი პრეისტორიულ ხანაში ოკეანის ყველაზე საში ურჩხული გახლდათ. ეს მეგალოდონის მეცნიერული სახელი. ეს ვიგენი ფაქტიურად სოფლიოს ყველა ოკეანეში გვხვდებოდა. მეგალოდონის უძველესი ნიმუშები დათარიღებულია 23 მილიონი წლით. მეცნიერები თვლიან, რომ ის გადაშენდა 3.6 მილიონი წლის წინ. ის იყო ყველაზე დიდი ზვიგენი, რომელიც გეოდესმი არსებობდა. ის დღევანდელ დითეთ ზვიგენზე სამჯერ დიდი იყო სიგრძეში. მეგალოდონის კბილის ზომა უტოლდებოდა დაახლოებით ზასული ადამიანის ხელის სიდიდეს. ამას ემატებოდა მისი ძალიან დიდი ყბიზალო, რომელიც დაახლოებით 40,000 PSI-ის შეადგენდა მაქსიმუმ. ასეთი ყბიზალო საკმარისი იქნებოდა ინდროინდელი ნებისმიერი ვეშაპის დასაგლეჯად. მას აღმოჩენისას დაარქვეს კარკალოგლეს მეგალოდონი, რაც დიდ კბილებიან დიდებულ ზვიგენს ნიშნავს. მეგალოდონი იყო უდიდესი ცხოველი. მეგალოდონებს შორის ყველაზე დიდები სიგრძეში იზრდებოდნენ 18 მეტრამდე და იწონიდნენ დაახლოებით 45 ტონამდე. ეს დაახლოებით სატვირთო მატარებლის ვაგონის ხელა. დედრი მეგალოდონები საშუალოდ მამრებზე უფრო დიდები იყვნენ. მათი სიგრძე ძირითადად მერყეობდა 3-დან 17 მეტრამდე. რაც შეეხება მამ მეგალოდონს, ის სიგრძეში იზრდებოდა 10-დან 14 მეტრამდე. მეგალოდონის ზომები დადგენილია მისი კბილის სიდიდით, რადგან არის პირდაპირ პროპორციული კავშირი ზვიგენის ზომასა და მის კბილის ზომას შორის. მაგრამ რა თქმა უნდა, მისი რამდენიმე ჩონჩხის მოგვეპოვება. მეგალოდონის ჩონჩხები ჩრდილოეთ ნახევარსფეროში ყველაზე მეტი არის ნაპოვნი დანიის სანაპიროსთან და სამხრეთ ნახევარსფეროში ახალ ზელანდიასთან. ახლა კი მოდი გადავიდეთ არსებებზე, რომელსაც ამ უძლიერესი ცხოველის დამარცხების შანსი ჰქონდათ და განვიხილოთ, რამდენად რეალური იყო მათი შანსები მეგალოდონთან. სიაში მეხუთე არის ლევიათანი. ლევიათანიც და მეგალოდონიც იყვნენ ძალიან ძლიერი ზღვის ცხოველები. ამ ორ დიდ ცხოველს შორის მეგალოდონი ბევრად უფრო დიდი ხანი ცხოვრობდა. ანუ მას სავარაუდოდ უკეთესი ადაპტაცია უნდა ჰქონოდა. ამ ორ ცხოველს საკმაოდ განსხვავებული თვისებები აქვთ, ამიტომ ძნელია იმითქმა, თუ ვინ გაიმარჯვებდა ბრძოლაში. ლევიათანი იყო პრეისტორიული ვეშაპი, რომელიც ცხოვრობდა დაახლოებით 12-13 მილიონი წლის წინ მიოცინის ეპოქაში. როგორც ვიდეოში ცოტა ხნის წინ თქვი, ამ პერიოდში მეგალოდონი ცხოვრობდა. ზომას, რაც შეეხება ამ ორი ცხოველის, მეგალოდონი და იმდროინდელი ლევიათანი იყვნენ დაახლოებით ერთდაიგივე ზომის. ეს ორი ცხოველი ერთმანეთს გადააყრებოდა, ეს მეგალოდონისთვის კარგად ნამდვილად არ დასრულდებოდა. ვინაიდან და რადგანაც ვეშაპები ჯგუფებად ნადირობენ და ლევიათანების ჯგუფი ბოლოს მალე მოუღებდა მეგალოდონს. დაპირისპირება ერთ-ერთზე რომ იყოს, მაინც რამდენიმე დიდი უპირატესობა აქვს ლევიათანს. პირველში მას ჰქონდა უფრო დიდი კბილები და მეგალოდონს უფრო ღრმა ჭრილობას მიაყენებდა. ლევიათანებს ასევე შეეძლოთ ეკოთი სხვადასხვა ცხოველების ადგილმდებარეობის დადგენა, რა დროსაც უშვებდნენ მაღალი სიხშირის ბგერებს. ეს სიხშირის ბგერებს შეიძლება დაბნიოს ნებისმიერი ზვიგენი, იქნება გამომდინარე მათ საკმაოდ სენსიტიური სმენა აქვთ. მაგრამ თქვა უნდა ესეთი მარტივი არ იქნებოდა ყველაფერი, რომ მეგალოდონი მეგალოდონია, მაგრამ იმის თქმა თავისუფლად შეიძლება, რომ ლევიათანს რაღაც შანსი ჰქონდა მეგალოდონ და ეს შანსი საკმაოდ დიდიც იყო. ჩვენ სიაში მეოთხე არის მოზოზავრი. მოზოზავრი იყო დიდი წყლის რეპტილიების ჯიში, რომელიც ცხოვრობდა დაახლოებით 60-66 მილიონი წლის წინ გვიან ცარცულ პერიოდში. ეს ცხოველი მეგალოდონზე ბევრად უფრო ადრე ცხოვრობდა და მისი და მეგალოდონის არსებობის პერიოდი არ იკვეთება. მოზოზავრები არიან ისტორიაში ყველაზე დიდი წყლის რეპტილიები. მოზოზავრები მაქსიმუმ მიზებოდნენ 17-დან 18 მეტრამდე. რაც შეეხება წონას, მერყეობდნენ 15-დან 20 ტონამდე. როგორც ხედავთ, მეგალოდონი წონაში ბევრად უფრო დიდია. მოზოზავრის უდიდესი უპირატესობა არის მისი აგრესია, რაც დღევანდელ დიდ რეპტილიებსაც ჩვევიათ. როგორც ითვლება, რომ მოზოზავრები საკმაოდ ხშირად ებრძოდნენ ერთმანეთს, კლაუდენ კიდეც ერთმანეთს, მაგრამ ისინი ერთმანეთს არ ჭამდნენ. ეს იმაზე მიუთითებს, რომ მათ ბრძოლის ნამდვილად არ ეშინიათ. რაც შეეხება ბრძოლს, მოზოზავრი ისე კვენით ნამდვილად ვერ მოკლავდა მეგალოდონს. ერთადერთი გზა, რომლითაც ის მეგალოდონის დამარცხება შეძლებდა, არის ფარფლზე კვენა. მეგალოდონს ერთი ფარფლის რომ დაეკარგა, დიდი ალბათობით ვეღარ გადარჩებოდა. რაც შეეხება მოზოზავს, რა ხანის რეპტილია, მისთვის ფარფლის დაკარგვა შედარებით ნაკლებ პრობლემას წარმოადგენდა. იმის და მიუხედავად, რომ მეგალოდონი უფრო დიდი და სწრაფი იყო, მოზოზავრი უფრო ჭკვიანი რეპტილია იყო. შეიძლება მეგალოდონის პრიმიტიული შეტევებისგან თავის დაცვა. ასევე შეიძლება მეგალოდონის სისუსტეების თავის სასარგებლოდ გამოყენებაც. ამ ყველაფრის შეიძლება ითქვას, რომ მოზოზავს მეგალოდონთან შანსი ნამდვილად ჰქონდა. ჩვენ სიაში მესამე არის უზარმაზარი რვაფეხა. გიგანტური რვაფეხა ამ ვიდეოში სხვა ცხოველებისგან განსხვავებით არ გადაშენებულა. ის არის მითიურ კრაკენთან ყველაზე ახლო ცხოველი. ეს დღეისობით ჩვენ არ გვაქინდენი ინფორმაცია, რომ დავადგინოთ არსებობს თუ არა ეს ცხოველი მეგალოდონის დროს. ამის მიზეზი ის არის, რომ ის ძალიან ღრმა წყლებში ცხოვრობს და მისი ზედაპირზე ამოსვლა ძალიან იშვიათია. ეს რვაფეხა შეიარაღებულია ძალიან ძლიერი კაუჭებიანი საცეცებით. ამ საცეცების სიგრძე მაქსიმუმ 18-საც აღწევს. რვაფეხა საცეცებს სხვერპლის გასაკოჭად იყენებს. ამას დამატებული გიგანტურ რვაფეხას ძალიან ძლიერი ნისკარტი აქვს, რომელსაც სხვადასხვა ცხოველების ბაკანის დასამტვერად იყენებს. ეს ორი ცხოველი გადაიკვეთებოდა, დიდი ალბათობით გიგანტური რვაფეხა მეგალოდონს თავის საცეცებით გაკოჭავდა და ტვენას დაუწევდა. ამ ბრძოლაში რვაფეხას თავისი ფერის შეცვლისა და მილნის გამოყოფით სუნანის ძალიან დაეხმარებოდა. მაგრამ რა თქმა უნდა, რვაფეხას მეგალოდონის საცეცებში მოქცევა გაუჭირდებოდა. ამიტომ მეგალოდონს ამ ბრძოლაში ცოტათი მეტი შანსი აქვს ჩემი აზრით. საინტერესო ის არის, რომ ამ რვაფეხებს ჭამენ კაშალოტებს. ჩვენ სიაში მეორე სწორედ კაშალოტია.
რაშავად შეუძლია გაუძლოს ძალიან დიდ ცნევას. აქედან გამომდინარე, მას შეუძლია ოკეანეში საკმაოდ ღრმად ჩასვლა. რაც უფრო ღრმა წყალში იქნებოდა ის ბრძოლა, მით უფრო მეტი შანსი იქნებოდა კაშალოს. ამას ემატება ისიც, რომ მას აქვს ძალიან სქელი კანი, რომლის გარღვევაც ძალიან ძნელია. კაშალოტი სიგრძეში იზრდება 18 მეტრამდე და მისი მაქსიმალური წონა დაახლოებით 50 ტონა. კაშალოტს აქვს გრძელი ყბა და ძალიან დიდი კბილები. კაშალოტის თავი მისი მასის 1/13 შეადგენს, შესაბამისად მას მეგალოზე უფრო დიდი ტვინი ექნებოდა. ის ლევიათანის მსგავსად იყენებს ეკოს სხვადასხვა არსებების ადგილმდებარეობის დასადგენად. ზოლის შემთხვევაში კაშალოტის მეგალოდონს გვერდიდან დაეჯახებოდა, ეს მეგალოდონში ძალიან ცუდი იქნებოდა, რადგან ლაყუჩებთან ახლოს ასეთ დაჯახება შეიძლება და სერიოზული დაზიანება გამოიწვია. ჯავშან შტატ შეეხება კაშალოტი დაცულია ძალიან სქელი ცხიმის ფენით და მეგალოდონს არ აქვს ასეთი დაცვა. ჩემი აზრით კაშალოტს ჩვეულებრივად შეიძლება მეგალოდონის დამარცხება, მაგრამ რა თქმა უნდა შეიძლება პირიქითაც მომხდარიყო. სიაში პირველი არის ყველა დროის უდიდესი ცხოველი, ანუ ლურჯი ვეშაპი. ლურჯი ვეშაპი დედამიწაზე ყველაზე დიდი ცხოველია. მამრი ლურჯი ვეშაპები სიგრძეში დაახლოებით იზრდებიან 30 მეტრ. რაც შეეხება წონას, აღწევენ 200 ტონამდე. ლურჯი ვეშაპი ბალეინის ვეშაპის ერთ-ერთი ქვესახეობაა. ის დიდ თევზებს ვერ ყვაბავს, ამიტომ ძირითადად ძალიან პატარა თევზებით იკვებება. ისინი დიდ თევზებს თავენთი ფირფიტებით ფილტრავენ, რომელიც კბილების მაგივრად აქვთ. იმის მიუხედავად, რომ ძალიან დიდია, ლურჯი ვეშაპი საკმაოდ მშვიდობიანი ცხოველია და აგრესიით საერთოდ არ გამოირჩევა. ამის მიუხედავად, მათ საფრთხის შემთხვევაში თავის დასვა ნამდვილად შეუძლიათ. ლურჯ ვეშაპს დაჯახებით ან კუდის მოქნევით ზვიგენის მოკვლას კი შეუძლია. შეიძლება ლურჯ ვეშაპს კბილები არ ქონდეს, მაგრამ ის ჭკვიანია და თავის რესურსებს საკმაოდ ჭკვიანურად იყენებს. მეგალოდონთან ბრძოლა ლურჯ ვეშაპისთვის ნამდვილად ძალიან რთული იქნებოდა. თუ ლურჯ ვეშაპი მეგალოდონს მალევე არ მოუღებდა ბოლოს, მეგალოდონი აუცილებლად მოიგებდა ამ ბრძოლას, რადგან ლურჯ ვეშაპი გაიქცეოდა. ამ ბრძოლაში პირველი შეიძლება გავითვალისწინოთ, რამდენად დიდია სხვაობა მასაში. ყველაზე დიდი მეგალოდონის კი შეიძლებოდა ლურჯ ვეშაპზე 3-ჯერ ნაკლები ყოფილიყო მასაში. საშუალო ზომის მეგალოდონი კი ლურჯ ვეშაპზე დაახლოებით 5-ჯერ ნაკლები იქნებოდა მასაში. ამას დამატებული ლურჯ ვეშაპის საკმაოდ სწრაფია. ლურჯ ვეშაპისგან ერთი კუდის მოქნევა ან დაჯახება შეიძლებოდა მეგალოდონისთვის ფატალურადაც კი დასრულებულიყო. ლურჯ ვეშაპი მეგალოდონს პირველ თუ დაინახავდა, დიდი ავათობით ამ ბრძოლაში ის გაიმარჯვებდა. მეგალოდონი რა თქმა უნდა ძალიან ძლიერი ცხოველი იყო, მაგრამ ის არანაირი გაგებით არის უძლეველი. ერთ-ერთი თეორიის მიხედვით მასზე ნადირობდნენ მკვლელი ვეშაპის ჯგუფებიც. ამ ჩამოთვლილი ხუთი ცხოველიდან სავარაუდოდ ყველას ექნებოდა საკმაოდ სოლიდური შანსი მეგალოდონის წინააღმდეგ, რადგან მას ისევე როგორც დღევანდელ დიდ ზვიგენს ჰქონდა რამდენიმე დიდი სისუსტე. მეგალოდონის მთავარი სისუსტე იყო ფარფლები და მანევრირება, მაგრამ მას ჰქონდა ძალიან ძლიერი ყბები და ყენის შემთხვევაში ფაქტიურად ყველაფერი დასრულებული იყო ნებისმიერი ცხოველისათვის. დღევანდელ სამყაროში მეგალოდონთან ყველაზე ახლოს საერთოდ არის კაშალოტი, რომელიც ნაკლებად აგრესიულია, რატომაც მისი ძალა სათანადოდ არ არის დაფასებული. პასუხი სახით ვიტყვი იმას, რომ მეგალოდონი ნამდვილად ძალიან ძლიერი და საშიში პრეისტორიული ზვიგენი იყო, მაგრამ არ იყო ისეთი ძლიერი, როგორც ხალხგონი. და როგორც ახსენეთ, დღესაც ყავს გავსი ზომისა და ძალის ცხოველი და ეს კაშალოდია. ამით ჩვენი ვიდეო დასასრულს მიუახლოვდა. თუ მოგეწონათ ვიდეო, თქვა დალაიქოთ და გამოიწეროთ არხი, ასევე დატოვოთ კომენტარი თუ რა გინდათ რომ შემდეგში გადავიდეთ. ნახვამდის.